დაბაჭა აქვს გიგანტური ხის ტრანსპორტირების მოსამზადებელი სამუშაოების შედეგად დაზიანებული ინფრასტრუქტურაზე საუბრობენ. რა პრობლემებს ქმნის ტერიტორიაზე მძიმე ტექნიკის გადაადგილება და რა ვითარება ადგილზე სიუჟეტში ვნახავთ. 80 წლის გიგლა ცენტერაძეს იმედი აქვს, რომ საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის დაპირება თავის სიცოცხლეში აუცილებლად შესრულდება. დაბა ჩაქვიდან ბიძინა ივანიშვილს გიგანტური ხემი აქვს, ტერიტორიაზე მძიმე ტექნიკა გადაადგილდება, რის შედეგადაც ინფრასტრუქტურა დაზიანდა. მოხუცი ამბობს, რომ უგზაობის დროს სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა მასთან დროულად ვერ მიდის. ბიძინა დახვიდა, მაგრამ საშორს ახლაშორს. მოვა დაბრუნდება მაიაცი და მე გააკეთებს საბარახლა. დასახლებაში ყვებიან, რომ წლების განმავლობაში აღმაშენებლის ქუჩაზე გზა ავარიული იყო. ივანიშვილის რჩეული ხის ტრანსპორტირებისთვის მოსამზადებელი სამუშაოების წარმოებამ კი მდგომარეობა კიდევ უფრო დაამძიმა. ოდნავ რომ გაწვიუნდება ადილით, ოდნავ უმა იყო ასე წლები დგას სულ. ბავშვები ვერ გავყავზა, თხოვნა არის, რომ გზა გაკეთეს ეს ერთი. გზაში დააჩჩეს, აატალახეს ეს ყველაფერი. და წევიდნენ და სიო არაფერ, მე სხვა ბრიგადა მოვიდა, გავაკეთებთო. იმანაც არ გააკეთა, მე კიდე სხვა ვერ გავიმარჯვეთო, იმ თვითონ მუშებმა თქვეს რა. გავაკეთებთ, იძახიან, გავაკეთებთო. აა, სადაღა. აქ 80-მდე ოჯახს გზის გარდა დასახლებაში სასმელი წყლის დეფიციტსაც განიცდიან. ამბობენ, რომ შეპესე ბათუმიწყალმა სამუშაოები დაიწყო, თუმცა ამ ეტაპზე ქსელის მონტაჟი შეჩერებულია. მიზეზი კი მათთვის უცნობია. ზოგი მოტორებით ხაჩავთზია, ზოგი ხელითაც იძვენ, ეს ერთი. წყალი მოსული აგერ ხვევით. აქ უკვე გაჩერდა, რომ წყლის დონე არ წევს მაღლა ასლამდე და აქედან მერე დავქაჩავთო. მოტორები უნდა დავაყენოთ და რა ვიცი ახლა თუ დააყენებენ დიდი სიამოვნებით, მაგას მივეზალმებით, მაგრამ არაფერი პირი არ უჩანს. ნათლი არ გვაქვს, წყალი არ გვაქვს, ზარ ვიوارგა. 21 საუკუნეში გზაზე და წყალზე უკვე ზედმეტი ალაბარი, მაგრამ სხვა ხე და ვარალი. აღმოჩენებს მესამე ქუჩის შესახვევის მოსახლეობა, წყალმონაკვეთების სისტემის შექმნასთან და ზოგადად წყალმონაკვეთების სისტემაზე დაერთებასთან დაკავშირებით ბათუმისწყალში განცხადება შემოიტანეს მიმდინარე წლის თებერვლის ბოლოს. ბათუმის ესე იგი ჩვენთან მიემიწოდებული იქნა ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, რომ ადგილზე წყალმონაკვეთების სისტემის შექმნა უცებლად მოხდება. უბრალოდ ეს პროცესი ზოგადად გამოწვევლენების ადგილობრივების პრობლემებს ნაციონალური მოძრაობის წევრები გაეცნენ. ოპოზიცია ქობულეთის მერიას დროული რეაგირებისკენ მოუწოდებს, წინააღმდეგ შემთხვევაში აქციებით იმუქრებიან. სწორედ ბიძინა ივანიშვილის მიერ იქნა გაცემული ამ ადამიანებზე პირობა, რომ იმ ხეების სანაცვლოდ ამ ქუჩას გაუკეთებდა მოასფალტებას, თუმცა სამწუხაროდ როგორც ხედავთ, როგორც სხვა დანაპირები, როგორც ბიძინა ივანიშვილის ჩვევია, ეს მისი ჩვეულის წტილია. დღეს მოსახლეობას უჭირს ელემენტარულად გადაადგილება ამ ქუჩაზე, მივიდეს სასწრაფო დახმარება. ქობულეთის მერიაში ვერ აკონკრეტებენ, როდის დაიწყება ინფრასტრუქტურის მოწესრიგება დაბაჩაქვში, აღმაშენებლის ქუჩის მესამე ჩიხში. აქ ისიც არ იციან, რა თანხა საჭიროებს კეთილმოწყობის სამუშაოები. გზების მოწესრიგებასთან დაკავშირებით ამ ღონისძიებებს ძირითადად ახორციელებს აჭარის საგზაო დეპარტამენტი. შესაბამისად, ჩვენ ამ დეპარტამენტთანაც გვაქვს ხშირი კომუნიკაცია. მათთან ერთად ვსწავლობთ იმ პრობლემატურ მონაკვეთებს, რომლებიც არის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე და იგეგმება შესაბამისი ღონისძიებები. ვიდრე ქობულეთის მერია ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას დაიწყებს, მანამდე ადგილობრივებს წვიმიან ამინდში კვლავ რეზინის შექმნით მოუწევთ გადაადგილება.